სამინისტრო გამოსცა ციკულარი მსოფლიო ოპერების ლიბრეტოები, რომლებიც მანამდე ცნობდებოდა იტალიურ, ფრანგულ, ესპანურ, ლათინურ ენებზე, უნდა შესრულებული ან რუსულ, ან მოზო რესპუბლიკების ენაზე. პირველი ოპერა, რომელიც ქართულ ენაზე გადაიცემა, ეს არის ოტელო ლიბრეტო და ქუთაისში პრემიერა სამდღიანი. ჩემი დიდი ვაჟა ცხონებული კუბლაშვილი, რომელიც დიდი ტენორი, ძალიან დიდი მომღერალი, ძალიან. და ახლა დეზდემონა ვიყო არ ხო? არ ხო? პირველი ღია პრემიერის და დეზდემონას არაბაზრი, ხუზაში. არ ვიცი და ჰა? თინა იყო კალანდარზე, რა მნიშვნელობა? აა, რა თქმა უნდა. მოკლედ ვაჟასაც ის საჟა წასული სახეზე გაშავებულია და ნუ მღერის და ნუ ბერო და ვაჟას ძალიან მართლა ძალიან დიდი მომღერალი იყო და აი სპედა უკვე ბოლო მოქმედებარი დააღჭო დეზდემონა. აღარ ხავს ეს. დააღჭო დეზდემონა და რეჟისორის გადაწყვეტილებით დეზდემონა უნდა მომტანიყო სახით მაყურებლის ასე. გამძიმებულიყო მომენტი. მე გოდიო მიო, აი ეს გენიალური არია ოტელოს მე და ქართულად იყო ოღმერთო ჩემო სადღაც წავიდი ასე წაული და უბედური ასე იყო გადათარგმნი და ეს რო იმღე და ვიღაცა ფრანგი ისა მე იმდა იარუსა და აღარ შეგვიძლია ტრაქტორი აი რამაზეთო ხოჭამო ჩაიშალა გასო პრემიერა ხარ წიმინგივილი აქ ზურა გახდა სიცილი ხო ის რაც უნდა დაძაბულიო მომენტი უს ყორაილადე ნუ აი ჩაიშალა ჩაიშალა მეორე დღეა ახლა მეორე დღეს გახდება პირველი დღის მაყურებელი ყველა იქ არის მოსული. აყიდული ბილეთები თუ არია კიდე ვინც მეორე დღის ბილეთი ნაყიდი ქონდა. ნუ მოკლედ უზიგავს რომ დენში შესავარნი ადგილი არის გასო იმაში ოპერაში. ახლა ყველა ელოდება აღარა ინტერესებს თუ რა მოხდება იქ რა მოხდება ვაჟარო დააღჭოს ოტელო დეზდემონას. გასუსული ელი დარბაზი და იმღერ დააღჭო ოტელო დეზდემონა ნუ აქეთ მოკდა ისე რეჟისორის გადაწყვეტილებით. და ვაჟამ ღერის და ვაჟა ახლა შესულია როცა აღარც ახსოვს გუშინ რა მოხდა, მოხდა რა მოხდა. და როგორც კი ეს სიმღერა და ის ვინ წინადღეს ის დაუმღე ვაჟას გამოებასუხა, იმას აღარენდო ქუთაისელი პუბლიკა იყიდე შუარშენში და ზემიდან ერთმა ხუთმა უმღერა ტრანსში ზემიდან. და ნუ ჩაიშალა კიდე თავისთავად იმხელ ამბავი და ხალა კომის ბიურუა იმღამის გამის 12 საათზე გაწო. ხალა კომის დივანი გამოდის დუჟებია ქვიზე მომკარი ხალა. ერთხნა ჩემ ვინც ის უფრო რას მიკეთებს ფულს კეთებს რა რა რაც მიკეთებს მე კულტურის დაყოფილების მართლაკურტული ხალბატონი იყო ვიღაცა რა გოქსი სამსახურა გაგრიცხავ პარტიიდან ამ შემთხვევაში ხალხი დაგვექსა ოჯახი და მოგეც სიმი რა ვიცი რა ბასუსული ყველა და როგორც გინდა ხალარი მესამე დღეო ხალავედიანო არ მოხდეს რამე კულტურის დაყოფილების რამე შეუნება ხალბატონო აუხსენი თბილისი იმას ამ აბაჟბატონს უნდა შეუნება მილიცი ხალახის მილიციის უფრო იქ რა ხდება მოხსენით ყველა პოსტიდან და გრაჟდანსკი დასაცმელი ოპერაში მთელი მილიცია აა გამოვიდა გარეთ ახლა ოფისი წვედი რა ვარია ماشي პარკიდან არის ხანიშალ და დაღუპა ყველა გვახსო საჩეჭიანო ბავში და მან მილიციის უფრო შეკითხა პოლიციის გამოდიდა რა ხდება გამაგები აა ახლა მან უნდა აუხსნას მარა ეს ნაგდაჭკვიანი ქალია და მიხვდა რომ ოტელოს უნდა დაიწყოს მამრების ისტორიიდან ეს და მალე მოგეთ რეუბნება ოტელო რო აღჩო დეზდემონას ერთი ჩენჯირი მეუთხამებს ოტელო ვინ არის რამისაც არ ხარ და იქაა გრიდიალური პასუხი შავი კაცია ოტელო ხა გასაგებია ცოს რო დააღწევსო მე იქ ხება რაღაც გამიწერე ერთი რა რა ხება იქ ამან ახლა რეპლიკა ჩაუწერა ასე ქაღალზე რომ ოღმერთო ჩემო სადღაც ავიდი ასე წაული დობი და აქ ხება ამა შეიძლება მოდის მაშ კანდარაში ამია ხვალ ვინ არის მორიგეო ხვალ მორიგი არის კაპიტანი ჭიჭინაძე გამოუძახეთ ჭიჭინაძე ვიადავიგები და მე პესიაზე ისე როიცი მე ვიდა ტიჟინაზე და რაშია საქმე რა ხდება? რა ხდება კი არა. ყვლელობა თუ არ მოხდება, რო გაყვდო ელიკუტაიზი ბრიგადა დები ნახო გასო. დაიზე დატოვე ციტოკასიო. ფულის კეთებიზე თვითონ ამასაც კი არ მოდიოდა. რო არაკეთებ არაფერს. რა ხდება? გამაგებია თუ უთხრა. რა ხდებოდა ორი დღეა ვიღაცა გვიშლის ოპერაში პრემიერას.
Rosh lo para ko tu chichi na se. Sa se thara lo pera shi. Ra lo pera dali. Rafte ba mitfarto, rafte ba o. Otelo ruachto, Desdemonaso. Milisi su presiuno. Ese tu fraso, vinari otelo. Asse gamoqlebebuli, dandagvada. Saumi taksia es, arkai tsote. Aha. მერეოდა უცხრა, წეიყვარ ყველა. დაგდებით იქავ. არ დაგინახო ფეხი არ გამოდგა გარე. ჩეიფსი, დარბაზი დარტა დაგინახო. ეს და ამას რო იწვის, ისა ეს ჩადაწერი? აქ ხდება ამას. აი რა. ესამე ღია პრემიერა, პირველი პრემიერის ხარჯი. მეორე პრემიერის ხარჯი. მესამე პრემიერის ხარჯი. ფელი ქუთაიში პოლიტიკური. გავარდნილი და მთელი მილიცია. ესე იგი, რა რა აქვს? ახლა ერთმანეთ სადაც ხალხი ყავს ვაშინგტონში ყავარა. აი ეგარა ოპერა. აბა მოდი წამერი, აგერალი სცენა ახეთ. აგერ ხوري პირველი რიგი. და ჭიჭინაზე დადის ამ ქაღალდით რიგს და სცენას უარ ჩას. ამოდის მაგრამ ჯერ შვიდა თან იმიტომ რომ ისის რო არა მადახო ფანადი არაფერი არ აიშა საღამ და სიღერა შეძულა საერთოდ გერბის ვეღარიტასო მაგრამ მე იმეროს ხალხი გასუსული მილიცია თელი მილიცია და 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 როშია შია თო ჯიჯინაზე დაღჩობადე მიიბრუნდა ხალხს მიეცია ზორი რა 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 და უყურებს ოტელოს და უყურია ეს უყურებს რა უყურ ხალხი დაღჩობა და აქ უკვე ფიჟასენა დესდემონა დაარბია გამეფიზებოდა სახით კულისებისკენ ვაჟამ დიჩო ხაცია ხელი და ვაღმერთო ჩემო სამაწაველი ასე წაულუბედი და მობრუნდა ჭიჭინაც და ბოლოხმაზე და ვაჟი ოხლა მოგიწდა ვიღაცა მეტი ხაკო იყო